საქართველოს პრესის თავისუფლების მსოფლიო დღეს ისევ პოლიტპატიმარი ჟურნალისტით ხვდება. მზია ამაღლობელი უკანონოდაა ციხეში. ჟურნალისტებზე თავდასხმის საქმეები ისევ თაროზეა შემოდებული, მოძალადეები კი დაუსჯელები. კანონის სახელით დევნის და ფიზიკური ანგარიშწორების პარალელურად ოცნება კრიტიკული მედიის განადგურებას ცდილობს რეპრესიული კანონებით. დაფინანსების გზების გადაკეტვით და კრიმინალიზებით რეჟიმმა დამოუკიდებელი მედია გაქრობის პირას მიიყვანა. ოლიგარქის ამ პოლიტიკას მოქალაქეები დღეს მარშით გააპროტესტებენ შაბათის მსვლელობის მიზანი, სწორედ კრიტიკული მედიის მხარდაჭერაა. ლიზი ვეკუა აგრძელებს ამ თემაზე ფორმულას პირდაპირ ეთერში საუბარს. ლიზი, გისმენთ. ვებრძვით დამოუკიდებელი მედიისთვის, მზია ამაღლობელის თავისუფლებისთვის და ჩვენი ევროპული მომავლისთვის. სწორედ ამ გზავნილებით შეიკრიბებიან პროევროპული აქციების მონაწილეები, მედიის წარმომადგენლები და ასევე სამოქალაქო ჯგუფების წარმომადგენლები დღეს 7 საათზე ფილარმონიასთან, საიდანაც 8 საათზე უკვე მარშით გადაინაცვლებენ რუსთაველის გამზირზე. დღევანდელი მარში, შაბათის ყოველკვირეული მარში შეეხება სწორედ დამოუკიდებელ მედიას და მის მხარდაჭერას, როგორც ჩვენი რესპონდენტები, მარში მონაწილე მოქალაქეები აცხადებენ, მაშინ როდესაც ქართული ოცნება ყველა ხერხით და გზით ცდილობს თავისუფალი დამოუკიდებელი მედიის ხმის ჩახშობას, მაგალითად ასახელებენ რეპრესიულ კანონმდებლობებს, რითიც მათი თქმით ქართული ოცნება სწორედ დამოუკიდებელ მედიას უქმნის ფინანსურ ბარიერებს იმისათვის, რომ მათი ხმა ჩაახშონ. ასევე ისინი იხსენებენ საპროტესტო აქციებზე ჟურნალისტებზე თავდასხმის შემთხვევებს, მაგალითად გურამ როგავას, მაკა ჩიხვაძის შემთხვევებსაც და ასევე ცხადია იხსენებენ უკანონოდ დატყვევებული პატიმრის საქმეს, მზია ამაღლობელის საქმეს, რომელსაც 2 წლიანი თავისუფლების აღკვეთა აქვს მის ჯილი პოლიციელზე ირაკლი დგებუაძეზე სილის გაწვნის გამო. ამ ყველაფერზე საუბრობენ ჩვენი რესპონდენტები, ამბობენ, რომ ამ ყველაფრის ფონზე მაშინ, როდესაც დამოუკიდებელი მედია არის ყველა თავისუფლად მოაზროვნე ადამიანის, ასევე ყველა პროევროპული აქციის მონაწილეს, ასევე ყველა ადამიანისთვის თავისუფალი ხმის გამჟღერებელი, ასევე სწორედ დამოუკიდებელი მედია აჟღერებს და საუბრობს ღიად და საჯაროდ იმ პრობლემებზე, რომელიც ქართული ოცნების პირობებში დღეს საქართველოში დგას. ქართული ოცნება ყველანაირად ცდილობს ამ ხმის ჩახშობას, ამიტომ უმნიშვნელოვანესია ის, რომ ბევრი მოქალაქე გამოვიდეს დღეს საპროტესტო აქციაზე და დაანახოს ქართულ ოცნებას, ბიძინა ივანიშვილის პარტიას, რომ ძალიან ბევრი ადამიანი დგას დამოუკიდებელი მედიის გვერდით და ისინი არ შეწყვეტენ ბრძოლას, ვიდრე ევროპული მომავალი არ დადგება. ხვალ არის პრესის თავისუფლების მსოფლიო დღე, იუნესკოს ეგიდით აღინიშნება და ძალიან მნიშვნელოვანია, რომ სწორედ საქართველოდან ხალხმა გააგონოს ხმა მთელ მსოფლიოს, რომ საქართველოში ჩვენ ვიცავთ სიტყვის თავისუფლებას და დამოუკიდებელ მედიას. დღეს ჟურნალისტიკის დაცვა ნიშნავს სიცოცხლის უფლების დაცვას, ჯანმრთელობის უფლების დაცვას და ყველა იმ უფლების დაცვას, რომელიც საქართველოში სამწუხაროდ ირღვევა. მედიის მხარდაჭერის, მედიის სოლიდარობის მარში, ეს არ არის ჟურნალისტების მარში, ეს არის ჩვენი წარმოდგენით ჩვენი მოქალაქეების მარში, რომლებიც სწორედ იმიტომ გამოდიან ქუჩაში, სწორედ იმიტომ გამოხატავენ პროტესტს, რომ მათთვის მნიშვნელოვანია დამოუკიდებელი მედია, მათთვის მნიშვნელოვანია სიტყვის თავისუფლება, მათთვის მნიშვნელოვანია ის, რომ დღეს საპატიმროში არ იყოს მზია ამაღლობელი და მათთვის მნიშვნელოვანია ის, რომ ჟურნალისტებს არ დევნიდნენ ქუჩაში. მიუხედავად პოლიტპატიმრისა, მზია ამაღლობელისა, მიუხედავად დაკავებული ჟურნალისტებისა, მიუხედავად დასანქცირებისა, რეპრესიებისა, ძალადობისა, საკუთარი სიცოცხლისა და ჯანმრთელობის ხარჯზე დამოუკიდებელი ქართული მედია აღწევს ინფორმაციას, ახორციელებს გამოძიებას და ახორციელებს საზოგადოების ინფორმირებას. სწორედ მნიშვნელოვანია, რომ დღევანდელ დღეს წელიწადში ერთხელ მაინც მადლობა მოუხადოთ და სოლიდარობა გამოუცხადოთ დამოუკიდებელ მედიას. დღევანდელი მარში დამოუკიდებელ ქართულ მედიას ეძღვნება. ამიტომ მნიშვნელოვანია, ყველას ვისაც შეუძლია შემოერთდეს ამ მარშს, სოლიდარობა გამოუცხადოს დამოუკიდებელ მედიას. დამოუკიდებელი და კრიტიკული მედიისთვის მხარდამჭერი გზავნილების გარდა დღევანდელ საპროტესტო აქციაზე ცხადია გაჟღერდება ის მთავარი მოთხოვნები, რომელიც ამ უწყოთ პროტესტს უკვე 2 წელზე მეტია, რაც თანსდევს. ეს არის ხელახალი არჩევნების ჩანიშვნა და სინდისის პატიმრების გათავისუფლება. ცხადია მოქალაქეები დღეს ამ პრობლემებზეც და ამ გზავნილებზეც ისაუბრებენ, როგორც გითხარით, შეკრება 7 საათზე ტრადიციულად დაიწყება ფილარმონიასთან, საიდანაც უწყoti პროტესტის მონაწილეები, მედიის წარმომადგენლები მარშით დაიძრებიან რუსთაველის გამზირისკენ და შემდეგ უკვე იქ განაგრძობენ პროტესტს ქართული ოცნების წინააღმდეგ.